Sagamom Shidobis, Shabati Seteria, Gikwabitan Bepstrom Lipset Squabi, Brod, Vergikwabian, Vizabigaukum da Prenebiagda, Tbilisi del Moscow Shichasla, Seaduliares Druskopila, Ratomigo is Gadetskotileba, Rusetis Presidentma, Soplios Mir, Sam Hedrodamna Shavet, the terrorist Sahams Epos Metaurat Gamutskadabuli Putini, Erz Dres, Ketili Babuagata, Rumosats Kartwele Bishop, or the two imitabuli Sikete with Sidilops, Isev Gavavunus, the Isev Dagobrunus. Მისი გავლენების ქვეშ პუტინი კეთილი საქმეების ამ მსოფლიოში ცნობილი არ არის და მისი კეთილი საქმეების არავის არ შეჯერა ყველაზე მეტად კი ჩვენ საქართველოს მოქალაქეებს ვისაც ამ ბოროტების იმპერიამ ბოროტების გარდა არაფერი გაგუკეთა ომი სამაჩაბლოში და ქართული მიწების ოკუპაცია ომი აფხაზეთში და ხოცაშვილეთა ომი 2008 წლის აგვისტოში და მავთუხლართებში გაბმული საქართველოს შუაგული ეკონომიკური ემბარგო 2006-ში და ჩამონგრევისთვის განწერული ქართული ეკონომიკა ნადირობა რუსეთში მცხოვრებს საქართველოს მოქალაქეებზე და სატვირთო თვითმფრინავებით ხალხის დეპორტაცია ცივ ზამთარში თითქოს შემთხვევით აფეთქებული გასადენი და ადამიანების ყინვაში სიკვდილისათვის განწერვა და კიდევ რამდენი შეიძლება ჩამოვთვალოთ რა აღარ გააკეთეს ჩვენი ქვეყნის და ჩვენი ხალხის გასანადგურებლად მაგრამ ყოველ ჯერზე ჩვენ გადავრჩივით გადავრჩით და უფრო ძლიერები გამოვედით უფრო დავშორდით რუსეთს რომელიც მეგობრობას გვაიძულებდა გამოკითხვებით საქართველოს მოსახლეობის 80%-ზე მეტი ამბობს რომ რუსეთი მტერია და მათთან არ უნდა 80%-ზე მეტი ფიქრობს რომ ჩვენი მომავალი ევროკავშირშია. საქართველოდან ვისაც რუსეთში უნდა, ეს მგონი ჩვენი მთავრობა, მისი მხარდამჭერი, ეგრეთ წოდებული ელიტა და რამდენიმე პოლიტიკური წრილმასშტაბიანი პარტია. ამიტომ პუტინმა ახლა გადაწყვიტა წაეხმაროს საქართველოს მთავრობას, იმიტომ რომ ოცნების პროპაგანდაც კი რომელიც ხალხს არწმუნებს, რომ რუსეთი კარგია, უბრალოდ ვერ მუშაობს და ვერ გვაცვლევინებს აზრს, რომ მოსკოვი კარგია. ახლა რუსეთს აღარაფერი დარჩა, რითაც საქართველოს მოქალაქეებს თავს შეაყვარებს და ფიქრობს, რომ თუ ვიზებს მოხსნის, თბილისიდან რუსეთში წამსვლელი ხალხის უბრალოდ ჯარი დადგება. ფიქრობს, რომ საქართველოში ოცნებობენ იმ დროზე მოსკოვში ელისევსკის გასტრონომში ძეხლაული შესაძენად რომ დაფრინავდნენ. წითელი ოქტომბრის ქარხნის ჩიტის რძით დატენილი ჩანთები უკან რომ ჩამოქონდათ და შოკოლადი დათუნია დელიკატესად რომ ითვლებოდა. ფიქრობს, რომ ცუმის და გუმის უნივერმაღის საკომისიო განყოფილებაში გამოტანილ ქურქებზე ისევ ქართველების რიგი იდგება, ისევ ის დროა. ფიქრობს, რომ თბილისიდან მოსკოვში ყავის დასალევად გადაფრენა ისევ ინტელიგენციისათვის სატრაბახოა. ფიქრობს, რომ არბატზე რესტორან მეტელიცაში მაგიდის გასაჩითად ჯიბეში ოფიციანტებს ფულს ისევ ჩაუკუჭავენ, იქნებ როგორმე შუფუტინსკის მარჯანჯას მოუსმინონ. ხალხი ისევ ამისთვის იხწვის საქართველოში, ასე ფიქრობს პუტინი. ბასიანის ეპოქაში ხიძზე და თეცში გაზრდილთაობას რუსულად ჩვენს ქვეყანაში ორი სიტყვაც ესმის ალბათ მაქსიმუმ, ისიც იმიტომ, რომ რუსული სამხედრო გემი მისამართზე გააგზავნოს. Და ამ ვითარებაში რუსეთი ცდილობს, რომ ეს ადამიანები მოსკოვს მიაბას. Როგორც ჩანს, პუტინის ბუნკერში დროუბრალოდ გაჩერდა. ასე ეგონა უკრაინაში ომს რომ იწყებდა, სამ დღეში მორჩება და კიევის ქუჩებში რუს ჯარისკაცებს ყვავილებით შეხვდებიანო. Არა და იმ უკრაინელებისაგან ისეთი წინააღმდეგობა მიიღო, რომ ვერც კი წარმოიდგენდა. Დღეს უკვე რუსულ ქალაქებში ცვივა რუსული სამხედრო თვითმფრინავები და ვერტმფრენები. Რატომ გაუქმა პუტინმა ვიზები საქართველოს მოქალაქეებისათვის და აღადგინა პირდაპირი ფრენები საქართველოდან? Ამით უნდა ისევ მიიბას საქართველო და ისევ მიაჩვიოს ქართველი ბიზნესმენები, რომ რუსეთში გაყიდონ ის, რასაც ჩვენს ქვეყანაში აწარმოებენ. Მერე რომ დააშანტაჟოს, რომ თუ ჩემს თამაში არ გამომყვებით და არ ითამაშებთ, ბაზარს ჩაგიკეტავთო.
ეს ხომ უკვე გვახსოვს. ისევ გამოჩნდება კაცი ალბათ გვარად გენადი ონიშენკო, რომლის განცხადებებსაც 2006-ში მეღვინეები ახალი წლის მოსვლას ავითელოდნენ, იქნებ ქართული ღვინოდან წვანილი შეგვატანინოსო. ისევ გონია, რომ საქართველოში იმაზე ოცნებობენ, როგორმე ერთი ტრაილერი მანდარინი, ვინმე საქართველოდან რუსეთში გასაყიდად გაიტანოს და უკან მერე გაყიდული ფულით იგივე ტრაილერი გრილიაჟით კამფეტები დატვირთოს და საქართველოში გასაყიდად ჩამოიტანოს. მაგრამ მას არ გონია. ჩვენს ხელისუფლებასაც იგივე ჰგონია. თუ მოსკოვში ფრენა თავისუფალი იქნება, ევროპისაგან ხალხი აღარ გაიხედება. რუსეთი კი ამ მთავრობას არ მოსთხოვს იმას, რასაც სთხოვს ევროკავშირი. მაგალითად, რომ ისრუნოს უფრო მეტი თქვენზე, საქართველოს მოქალაქეებზე, და იცოს თქვენი უფლებები, თქვენი სიტყვის თავისუფლება, კონდეს ქვეყანაში თავისუფალი სასამართლო. პუტინი, რა თქმა უნდა, ამას არ მოითხოვს საქართველოს მთავრობისაგან, იმიტომ რომ სოფლიოში პირველი კაცი, ვინც ამ ყველაფერს, ამ პრინციპებს არღვევს, თავად ვლადიმერ პუტინია. ჩვენ რუსეთის ამ დაუსრულებელი ბრძოლის წლებმა უბრალოდ შეგვცვალა. და ახლა ამ ქვეყანაში არ არსებობს არანაირი ფაქტორი, რაც თავისუფალთაობას ისევ რუსეთისკენ წაიყვანს. 27 ევროთ ევროპაში ფრენას მიჩოულები აეროფლოტის თვითმფრინავებზე გადასხდებიან, რომ მოსკოვში იფრინონ და 1000 ლარს გადაიხდიან თბილისი მოსკოვის რეისში, იმისთვის რომ წითელი მოედანი დაათვალიერონ ან სამარაში გაისეირნონ. ეს ფრენები პირველ რიგში იზოლაციაში მოქცეული რუსული ელიტისთვისაა. მოსკოვიდან ვერსად რომ ვერ გადიან ევროპის ნახვას მონატრებულები, თბილისში რომ ჩამოვიდნენ რუსული სამოსის ბრენდის ტვაოს იმედად დარჩენილებმა, რომ მოსკოვში პროტესტის ნიშნად დახურული ევროპელი ბრენდების მაღაზიებს თბილისში მიაშურონ და დატენილი ჩანთებით უკან გადაფრინდნენ. კი, დრო ახლა ნამდვილად უკუღმანდ ატრიალდა რუსეთის წინააღმდეგ და საქართველოს სასარგებლოდ. მთავარია, პუტინის საჩუქრებით განებივრებულმა საქართველოს ხელისუფლებამ ისეთი მავნებლობები არაკეთოს, რომ ქვეყნის ევროპისაკენ სვლას ხელი შეუშალოს. თუმცა, ჯერ რომ წაკეთოს, ეს კურსი ვეღარასოდეს ვეღარ შეიცვლება ამ ქვეყანაში. ახლა ყველა მიცის, რომ ქართული ოცნება არის რეალურად რუსული ოცნება, თუმცა როგორც კი რუსული ზრახვების დემონსტრირებას იწყებს, იღებენ იმას, რაც 7-9 მარტს ამ ქვეყანაში უნდა ხდეს.